82 მილიონი ლარის საბიუჯეტო სახსრები და 80 მილიონი დონორთა დაფინანსება ხელისუფლება კახეთის სტიქიის დაზარალებულთა დასახმარებლად სწორედ ამ მოდენობის თანხის მობილიზებას აპირებს. რაში დაიხარჯა სარეზერვო ფონდებში მობილიზებული 60 მილიონი ლარი. დღეს ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ეს კითხვა პარლამენტში დაუსვეს, რაზეც პაპუნა პეტრიაშვილმა პასუხი ვერ გასცა. სარეზერვო ფონდები ეპიდემიების, მიწისძვრებისა და სხვა ბუნებრივი კატაკლიზმებით გამოწვეული შედეგების ლიკვიდაციისთვის იქმნება. საქართველოს მოქალაქეების მიერ შავი დღისთვის გადანახული ყულაბაკი ხელისუფლებამ დააცარიელა. Tavroba stiki dazarlebulta dasakhmarebla jamshi 62.3 milioni laris mobilizebas moaxtens. Rogorts finansta ministrma Dimitri Gvindazem parlamentshi safinanso sabiudjeto komitetis khlomaze garantsxada pirveladi ghonizebebistvis khelisupleba 50 milionian fonds sheknis, rashis dazarlebuli mosakhleobis kompensatsiebi da infrastrukturis aghdgena shedis. Tsindeba upirves khomisa regionobis fondis resursi 29.100.000 larit. მეორე მცირდება 11 მილიონ ლარით ის რესურსი, რომელიც მიმართული იყო საგარეო ვალების მომსახურებისთვის. ფინანსამისო სასიდეროდ ჩაკდება 5 მილიონ ლარი, ეს არის ის თანხა, რომელიც ძირითადად რომის პარტებში დაგებილი იყო კაპიტალური ინფრასტრუქტურის ღონისძიებების განხორციელება. 60 მილიონი გადაგზავნებულა მანამდე ბიუჯეტში შესატანი ცვლილებები ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრებს ფინანსთა მინისტრის მოადგილე პაპუნა პეტრიაშვილმა გაასნო. თუმცა ოპოზიციონერთა შეკითხვაზე თუ რაში დაიხარჯა სარეზერვო ფონდიდან 60 მილიონი ლარი, პეტრიაშვილს პასუხი არ ჰქონდა. პრეზიდენტმა და მთავრობამ უნდა წარმოადგინოს ანგარიში სად დახარჯეს 60 მილიონი. ხაზინის ქურდები, ესე ეძახიან დიდი ხანია ჩვენი მთავრობის წევრებს საზოგადოებაში და დღეს კიდე ერთხელ დამტკიცდა, რომ მთავრობა მალავს სარეზერვო ფონდი და დახარჯულ 60 მილიონის წარმოშობას უბრალოდ ხარჯებს, რაში აქვს დახარჯული. ეს თანხები დახარჯულია არამიზნობრივად, მათი ნაწილი დახარჯულია სწორედ არამიზნობრივად, სხვადასხვა მასობრივი ღონისძიების დაგეგმვაში, პიარ აქციებში. ასევე ნაწილი თანხებისა დარწმუნებული ვარ, ეს ხდებოდა წინასწლებში და ასეც ახლა იქნება. ეროვნული უშირობის საბჭოს, ანუ ბატონ ბოკერიას გავლით, გადარიცხულია ლობისტური საქმიანობისთვის ვაშინგტონში. პაპუნა პეტრიაშვილმა ფრაქცია ქრისტიან დემოკრატების შეკითხვებსაც უპასუხა. ქრისტიან დემოკრატები ხელისუფლებას არა მარტო კახეთის, არამედ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში სტიქიით დაზარალებულთა დახმარებისკენ მოუწოდებენ. ამ ცვლილებების განხორციელება ბიუჯეტში სასწრაფოა, რადგანაც იგი ძირითადად მოიცავს სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისათვის აუცილებელი ოპერატიული ღონისძიებების დაფინანსების ნუსხას, რაც პირველ რიგში გულისხმობს კომუნიკაციების აღდგენას კახეთში და არა მხოლოდ კახეთში, არამედ სამცხე-ჯავახეთში. ბიუჯეტში თანხები აკუმულირდება არა მარტო 19 წლის მომხდარი სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისთვის, არამედ თანხები გამოიყოფა დაზარალებული რეგიონების შემდგომი განვითარებისთვის. მიმდინარე ბიუჯეტში ცვლილებებს პარლამენტი ხვალ რიგარეშე სხდომაზე დაამტკიცებს.